დავიწყება ასაკის მატებასთან ერთად ბუნებრივია. თუმცა ყველანაირი დავიწყება არ ნიშნავს ტვინის პათოლოგიას. ზოგჯერ ეს უბრალოდ ყურადღების ნაკლებობაა, ზოგჯერ კი პირველი სიგნალი დახმარებისთვის. ნორმალურია ასაკში დაგავიწყდეს სად-დადე გასაღები, ახალი სახელების დამახსოვრება. საუბრისას გიტრიალებს სიტყვა ენაზე და ვერ იხსენებ. ვიღაცის სახეს იხსენებ, მაგრამ სახელი არ გახსენდება. ეს ყველაფერი ბუნებრივი კოგნიტური შენელებაა, რომელიც ჩვეულებრივ პროცესს შეესაბამება. როდის არის საყურადღებო? ერთხელ და მეორედ არ გახსენდება ახლობლის სახელი. ერთსა და იმავე შეკითხვას ბევრჯერ სვამ. აღარ გახსოვს მოამზადო შენთვის ყველაზე ნაცნობი კერძი. იკარგები ნაცნობ ადგილას. გიჭირს ახალი ინფორმაციის შენახვა, მაშინაც კი, როდესაც ყურადღებით უსმენ. ასეთ შემთხვევაში შეიძლება საქმე გქონდეს უკვე მსუბუქი კოგნიტური დარღვევის დაწყებასთან. ზოგჯერ ეს არის მდგომარეობა, რომელიც გადადის დემენციაში, ზოგჯერ არა, მაგრამ საჭიროებს ყურადღებას. რა ეხმარება ტვინს ამ დროს? გონებრივი აქტივობა, კითხვის, წერის, თამაშების ან ენის შესწავლის ფორმა. ასევე მოძრაობა, სისხლის ნაკადი აძლიერებს ნეირონებს. ძილი, ღრმა ძილი არის მეხსიერების შენახვის ფაზა და ასევე შფოთვის კონტროლი. ქრონიკული სტრესი აზიანებს ჰიპოკამპს. როდის უნდა მივმართოთ ნევროლოგს? თუ დავიწყებები ზღუდავს ყოველდღიურ ცხოვრებას, თუ ახლობელმა შენიშნა შენს ქცევაში უცნაური განმეორებადი ქმედებები და ასევე თუ გიჭირს დამახსოვრება.